საქართველოში მსოფლიოში ერთ-ერთი უმაღლესი საკრედიტო განაკვეთია. მსოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოზე ზვირად კრედიტებს მხოლოდ 7 ქვეყანაში ყიდიან ჩვენზე უფრო შეღავათიანი პირობებით სომხეთის და აზერბაიჯანის მოსახლეობა სარგებლობს. ქართული ბანკები კრედიტებს საშუალოდ 24%-იანი ინტერესით გაცემენ. ასობით ოჯახისთვის ეს სახლების დაკარგვის მიზეზად იქცა. Ambra წარწერით იყიდება ქობულეთში ხშირია. 270 ოჯახი აქ ბანკში აღებული კრედიტების გამო სახლებს კარგავს. Luiza Kakidze ჟურნალის სამზარეულოში იღებს, რომელიც ოფიციალურად მას აღარ ეკუთვნის. Kakidzeema 2008 წელს ბანკისგან $10,000 სახლის გასარემონტებლად აიღეს. ომის გამო სეზონი ჩავარდა და კრედიტი ვერ დაფარეს. ბანკმა Kakidzeების სახლი გაყიდა. ჩემი სახლის ზაღვი იყიდა ბანკმის ერთ-ერთმა თანამშრომელმა, თამარ შედანიამ და შეისყიდა და ის გვეუბნება გამოდი სახლია ჩემი. კრედიტების სიძვირეზე გუშინ პრეზიდენტმა ავეჯის წარმოებლებთან შეხვედრაზე ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილის აზრით საპროცენტო განაკვეთები უნდა დაიწიოს. უნდა მოხდეს კვეთრი შემცირება სამაგო კრედიტების, მაგრამ ძალიან კარგად ვიცნობ დღეს თქვენი სამცირე ბიზნესისთვის ძალიან ბევრი საბანკო განაკვეთი არის სრულიად არამოგებიანი. სოფლიო ბანკის მონაცემებით დიდ ბრიტანეთში კრედიტის წლიური ინტერესი საშუალოდ 0.5% შეადგენს. ამერიკის შეერთებულ შტატებში 3.6, ჰონგ-კონგში 5. საქართველოში კი ეს 24.2%-ია, ჩვენზე ძვირად კრედიტებს მხოლოდ მსოფლიოს 7 ქვეყანაში გასცემენ. კრედიტების სიძვირით საქართველო მეზობელ ქვეყნებს შორისაც ლიდერია. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ ამ სფეროში კვლევა ახლახან გამოაქვეყნა. საშუალოდ 10%-ად იღებენ დეპოზიტებს და საშუალოდ 24%-ად გასცემენ სესხებს, 25%-ად დაახლოებით. ანუ იაფად იღებენ მოსახლეობისგან ფულს და ისევ მოსახლეობაზე, ბიზნესებზე, სხვადასხვა ეკონომიკურ სუბიექტებზე გასცემენ 2.5-ჯერ უფრო ძვირად. პირველი ფაქტორი ეს არის პასივების ღირებულება, პირდაპირ ვამბობ. ანუ რა ჯდება რესურსი, რომელსაც ჩვენ ბანკები ესე ვთქვათ იზიდავენ. მეორე ეს არის კონკრეტულად გადახდის უნარიანობის მაჩვენებელი, იგი რომ საკრედიტო რეიტინგები. საქართველოში ოფიციალურად 19 ბანკი მოქმედებს და ეს პატარა ქვეყნისთვის საკმაოდ დიდი რიცხვია, თუმცა რეალურად დეპოზიტების 75%-ს სამი ბანკი, საქართველოს ბანკი, ტიბისი და ლიბერტი აკონტროლებენ. სწორედ კონკურენციის სიმცირე სახელდება კრედიტების სიძვირის მთავარ მიზეზად.